ორწლიანი სასამართლო დავა საქართველოს ფოსტის წინააღმდეგ დასრულებულია ქვეყნის მთავარი გადამზიდი კომპანია ნაციონალური მოძრაობის წევრს. ანი ბალიაშვილს გასული თვეების განაცდურ საუნას ღაურებს საქმე ეხება 2019 წელს ქარელის მუნიციპალიტეტის ფოსტის ფილიალიდან ნაციონალური მოძრაობის წევრის გათავისუფლების საკითხს, რომელიც ამტკიცებს, რომ ზემდგომმა პირებმა ის სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გაუშვეს. ანი ბალიაშვილის ინტერესებს სასამართლოში ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი ლექსო მერებაშვილი იცავდა. საქართველოს ფოსტასთან მქონდა შრომითი დავა 3 წლის წინ, როდესაც მე ვმუშაობდი ერთ-ერთი სერვის ცენტრის მენეჯერად, მათ სამსახურიდან გამომიშვეს ჩემი პოლიტიკური აქტივიზმის გამო, მე გავასაჩივრე ეს გადაწყვეტილება და 3 წლის თავზე მოვიგე სასამართლო პროცესი, იმიტომ რომ ვიყავი დისკრიმინაციის მსხვერპლი პოლიტიკური ნიშნით, ბათილად ცნო მოსამართლემ ჩემი გათავისუფლების ბრძანება და ასევე ფოსტას დააკისრა ფულადი კომპენსაციის გადახდა. მინდა რომ ეს გახდეს პრეცედენტი და მაგალითი ყველა იმ დასაქმებულისთვის, ვინც ერთის მხრივ ვერ ბედავს სამუშაო ადგილის დაკარგვის გამო თავისი პოლიტიკური შეხედულებების გამოთქმას და მეორეს მხრივ ყველა იმ ადამიანს, ვინც არის დისკრიმინაციის მსხვერპლი და უკანონოდ გათავისუფლებული, ყველა იმ ადამიანისთვის გახდეს ჩემი გამარჯვება მაგალითი, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და ყოველთვის უნდა ვიბრძოლოთ სამართლებრივი კუთხით.